Art Galeriam Salome Chelidzis პირველ პერსონალურ გამოფენას უმასპინძლა. მხატვარმა სტუმრებს ორი კოლექცია წარუდგინა: საფრანგეთის დაკარგული შულების ჟანიოები და ზეთის მოზაიკა. ექსპოზიცია საფრანგეთის ელჩმაც დაათვალიერა. This is the personal camera, Stalin Mabednierev, Camopine, Ori Collectia, Saris Janiobi, Saprangetis Takarbulis Shulebita, Zetis Mosaica, from Litatka with Pisaheli, America, Stalin Miharia, Damine Modian, Nahulov and Chems Camopina, Chems Tower, the Polism National One, Mat Moets or not Collectia. This is a moving exhibition, and I am very. Stalin Emotsi Urigamopena, Esnahate Biguba, Am Concrete Ulio Jahis Historias, Romelitsam Kitseps Ramdenats Liria, Sakarto. Სადა საფრანგეთს შორის კავშირი. საფრანგეთი არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც გაშლილი ხელებით ხვდება ყველა ქართველს. Ამ ოჯახის ისტორია კი გვაჩვენებს, რატომ არის ამ ორ ქვეყანას შორის კავშირი ასეთი მყარი. Salome Chelidze გახლავთ ნაიური ხელოვნების ერთ-ერთი უნიჭიერესი წარმომადგენელი, არაჩვეულებრივი პირველი პერსონალური გამოფენა წარდგა საქართველოს ხელოვნების მოყვარულების წინაშე. Ძალიან მოხარულია თვითონ Salomeც, მოხარულები ვართ ჩვენც. დღეს გალერეაში გაიხსნა Salome Chelidzes გამოფენა. ავტორი ყვება თავისი ოჯახის ძალიან საინტერესო ისტორიას. ეს დასურათებული ისტორია თავისთავად არის ძალიან ამაზი და საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი, ვფიქრობ, იმიტომ რომ ერთხელ კიდევ ამტკიცებს აი ამ კავშირებს, რომელიც მუდმივად იყო საქართველოს და ევროპას შორის.